მოგესალმებით ყველას, წარმოგიდგენთ შემდეგ მიმების რეაქციის ვიდეოს. მე მეოთხე ნაწილია, დღეს ლაშას ანეთად ვიქნებით. ოღონდ დღეს ლაშას აგენტის როლი აქვს მორგებული. მე არ შეგეშალო. შემდეგ ვიდეოსთვის ეს ვიდეო უნდა ავიდეს 3000 ლაიქზე, 3000 ლაიქზე თუ არა ვაფშე აღარ გაბო ვიდეოი. კიდი, ვაფშე წავალი YouTube-ზე. ჟენერატესლი ხარ. მადლობა ყველას ასეთი აქტივობისთვის. წინა ვიდეო ავიდა თითქმის უკვე 50000 ნახვაზე, სადღაც 4-5 დღეში ლაიქებიც აგაიფო და აქვს. კიდევ გამოვა ძალიან ბევრი ჩელენჯები და ვიდეოები სალისთან ერთად, აშკარად მოგეწონათ და იქნება, არ არის პრობლემა. უახლოეს მომავალში იგეგმება კიდე ახალი ჩელენჯი, რომელსაც ნახავს და დარწმუნებული ვარ ძალიან გაერთობით. სანამ უკვე მიმებზე გადავიდოდეთ, მანამდე დალაიქეთ ვიდეო, არხი გამოიწერეთ, ინსტაგრამებზე დაგვაფოლოვეთ და დისკორდზე შემოდეთ. ყველაფრის ლინკი იქნება აღწერაში და დავიწყოთ რა. აუ ეს არ მაქვს ნახე, ხერე ეს ნახე ჩემ. აა მე გავაბრაზე დედა ჩემი, ბებია, დედა და ბე. ეგ არის ძალიან ჩოული მომენტი. ბევრჯერ ყოფილა ეს. ბიჭო, მე მგონი იცი როგორ რაღაცა, აი ბებიასთან. სახე ყოველთვის სწორია რა, სუ ბებიები გვიცავდნენ ხოლმე ყოველთვის. და ამ ქალის სახე სწორია. კი, კი. როცა დედამ კარტოფილი გათალა, მაგრამ ქვაბში ჩაყარაო, ანუ ბიურებო იხო. აუ, ფასარი არ ვერ ვიხდი თავი და ბიურე ინტერნეტი ჯათ. ასწორებს ბიურე. ბიური ასწორებს, მაგრამ ეხლა სად შემწორი და სად ბიურე. ეს მართლა რეალური რაღაცაა და ერთხელ ანუ მეც ნახე ეს რა, აქ ჩვენთან პარკში. ხო და მართლა ხელიო ჩამოვარდი, იმენა ერთი ერთში ასე ვიყავი რა. ესეთი თემა გაიჩიტა. რამ ხელა ხელი აქ ერთი ორი ხელი ასე უნდა გაზარდო და ასე ჩამოვარდო. თორე აზრი არა. აი ბიძა დამიფარა ძლიერ ხელით, რობოიჭირა ჩაბიტყდებოდა ყველაფერი. ანუ მიხვდით რა ხდება, ამის მიზანია რომ დამათროს და მერე რა. ოხჩი. მაგიტონა თუ მე რა დაგხდება ხოლმე ხარ ასე. თუ არ დათვერი ხა 1-2 არ შეშუშუნდი მასე რა მამულია. გაგშენ ეს ეპიზოდი ნანახი? რა თქმა ეს ეპიზოდი არ მაქვს. ეს მაგარი ყველაზე ეპიზოდი ოგონი. ეს გობა ფოტოზე ხდება ხოლმე. თუ არ ვსწრებ ხო? კი, რაღაცა რო აპარაკობს ასე ხო. ცხურში მოლაპარაკე ადამიანი. მასწავლებელი Teams-ში უკან შენები გააჩერე ხელს გვიშლიან მე რომელიც ბარტო ცხოვრობთ და სულია გაჭედილი. არა მე არ მქონია ესე შემთხვევა, იმიტომ რომ ვაფშე არ ვთავდით კამერებს ჩვენ ლექციაზე ხო? ეს საერთოდ არ მომიზია ონლაინ სწავლება. ანუ როგორც მიმი კარგია. ე ბოფტა, ეგი. აუ ეს ბიზნესი ეს ტოპია ზბავ. ე ბოფტა. ბოფტა. და ის რომ დავთხოვულია ბიჭო რაღაცა. ე ბოფტა. რეკლამის გასათიში იქცე და ჭეპიტი. არა მართლაზია ბიჭო. ისი რო ვაქხოვმეჭი. მართ რაღაცნაირი ხელი აქვს მინდა დიდი ჩემი. ა მე შეხედვია და მაღალი და რა ვეფერტელა. ო, აუ მაგარით რო დამარტყას შევი ვე. ჯოჯოხეთში ჩამიტანოს შეიძლება ისე ჩამასფალტოს. Oh my god. Yeah, that's TT-ა. Not bad. TT იყო? აშკარად რაღაცა ეგეთი ჩანდა. აი, გაუსორდე. Not bad. Not bad. Now you კოიქ ხარ. ხო, გაია, არა უშს. გაურეპო. კარგი მიშკა, დაიწყე. ეს იანგ მაიკი. კარგი. ეს არის იანგ მაიკი, ჭიაში რომ გამომიდა. ტრიგათი თბზიანი, განეთა კუჩები, ცოტა გაჭიდა, ახალი ზმანები, გამოვიდა კუჩაში. კარგია, ვარა. იცი ეს ვიდეო უკან ბექგრაუნდ, ეხა ბექგრაუნდზე რა სადებს. ეგ არ გეკარ ნახე? არ გაქვს. ამაზე თავი ძოზი კი ბატონოს გონა რეაქცია მაგაზე და მაგარია კენწლის ბავშვების სამი ბავშვი ჩდება ხო ზე სამი ბავშვი ჩერთაროდ ხო ეგა ერთი ბრეიკდანსოც ეკვას და რაღაც დედა ჩემი იღვიძებს დილას 7 საათზე მეზობლები დილის 6 საათზე ყავის დასალევად აქ არ ვიცი მაგრამ სოფელში რო უეჭველი ასეთი თემები ჩდება ეგ ვიცი აი იმენა დილას სანამ გაიღვიძებ და უკვე კარემთან რო არიან და აბა ყოფეს ად არის ჭუჭი დაიდა რო იყურე დოქტორ დოქტორ ამე პოლიციელებს ეხა ვინმე მეგოდა ეხა დავაფიქრე შკოდას უმწევს ეს ჩოულები მოქალაქე არა მოქალაქე არ არის ზურაბ გირჩი ჯაფარიძია აი ჯაფარიძე ეს რაღაც პერფორმენსი დადგა ო აი ის სუსი შენობის წინ ეს სუსი შენობის წინ და შენობა აა სულ
ჯაფარა ეხა პოხუშტია, არ გაუჭirdებოდა. მე და ჩემი ძმა როცა სტუმრები წავიდნენ სახლიდა და სუფრაზე მარტო დაურჩით. ყველაზე მეტად მევასება ის მომენტი. მაზე რა გითხრათ, მაგრამ ამის მიახლოებულს გეტყვით ერთი. კაროჩე, პატარა რო ვიყავი, ანუ ნალექებს ყავას ვსვდნენ რა. და ეს რო რჩებოდა ის ნალექები რა. ზოგადად ყველა რო წავიდოდა, მე ვიდეოდი და ამ ნალექებს ჩამდი. ნეკატი დაბომსოდი და იმერო ჩამდი ხოლმე. დაგისტორდებოდა. მე ძე ვლაწირაკის დაკარგულ ბურს რადგან მის სამშობლოს დაუბრუნდა წვინი. ავიცილო თავიდან. ჩემი წამიერა დაურსებული ძვაგაზე წაფოშეჭება ვერ ნახეთ მაინც. ეს ბულოპერიოდი ხო შემთხვევით რაღაც ხო ის უნდა დაუკვირებულიყავი ბავშვი სადაც შემთხვე ურსულად ყორიყო რომელი ამაზე ჩემზეც არის ბიმი სხვათა შორის და ეხა ვისაც არ გაქვს ნახი ეხა გამოჩნდება ეკრანზე. ამ მიმის ავტორს დავასაჩუქრებდი რამით, მაგრამ არაფერი ამა გაფიტო მაგე დავასაჩუქრეთ თუ გაგიხარდებათ. სანამ ვიდეოს გავაგზელებდეთ, ერთ რაღაცას გეტყვით, რომ უკვე ამ ვიდეოდან გახსნლები ვართ სპონსორებზე, ბიზნეს მეილი წერია აღწერაში და ვინც ხართ სპონსორები ან გინდათ რაღაცის დარეკლამება, მომწერეთ იმეილზე ან ინსტაგრამზე და შევთანხმდებით ყველაფერზე. არავინ, საერთოდ არავინ და YouTube-ის თამბნეილები ცხოველების ბრძოლაზე. ხო, ეს კლიკბეიტის ამბავია რა. შეიძლება რომ რომელიღაცა YouTuber-ის ვიდეოში იყო, მაგრამ ხალხისთვისაც გავხგებარია, იმიტომ რომ 107 ლაიქი აქვს. When you are watching porn, კიდე ეს მართალი ამბავია. იმენა პორჰაბზე ედო ჩაოლებრი რეკლამა და დაჟე. შერაიც შენაბოზორ. პრემიუმიც მაგრამ даже гиви сихарულიძე უჩივლა ამის გამო. გივი სიხარულიძე უჩივლა ამის გამო, რომ პორჰაბ გივი სიხარულიძე და 25 აზერი. აუ, ეს არ მინახავს. ხო არ გადავ. არჩევნების თარიღი 2 ოქტომბერი. ანუ შეიძლება ვაგარს უბერავს ხო იმერ. მარკეტინგია. მარკეტინგი, აი ზუსტად გათვალა ასაკზე. თან ახალგაზრდობაში ხო აწყობს ყველაფერს ხო და სადაც ახალგაზრდობა შედის, იქ მივიდა კაცი და ყველაზე ხა მეჩოვლი რასაც ახალხი ავიდა და გამო. საღოლი მერე ჯაფარა საღოლი დანარჩენი 100-ები ციგნების პირველი 100 ესეც სხვათა შორის ცნობილი ფაქტია ძირითადად ასე ხდება ხოლმე ციგნებში არ ვიცი ხა სახელმძღვანელოებში ეხლა როგორ არის მაგრამ ადრე რო ასე იყო ყოველ შემთხვევაში ვიცით ქუ ესე რა ერთი ჩემხელაზე და მერე ართული ართული არის ეს ანუ ქართული უნდა წაიკითხო ვიღებ ყველაზე ცუდ და არასწორ გადაწყვეტილებას ცხოვრებაში ეშმაკი მარცხენა მხარზე. ხო, რო ეს ხა გულაობს ფეშმაკ ნასეთ მომენტში. რას იზავს აბა? დაფიქდე ჯერ რაღაცას გააკეთებ, ბრატ, ეგრე სად არის? კაი, ჩემო ძმა, აუცილებლად. როდესაც იმაზე მეტი ფული დაგჭირდა, ვიდრე დათვლილი ჰქონდაო. ყვარეში საქართველოს ბანკში შეიარაღებული პირი შეიჭრა. ეს ვინ არის? ეგ არ ვიცი ვინ არის, მაგრამ ისე თუ დაუკვირდი რა, სუ არჩევნებამდე არის ძარცვები და სუ ის ქაღალდის სახლი რო გამოდის, მაშინ არის ხოლმე ძარცვა. აი მე შედია და რაღაც 9.2 მილიონებს და 1 მილიონებს ითხოვეთ. და პრობლემა წავ ჩვენ ჩვევიდეთ. არ დაგხვდეთ ჩვენ შევალთ. იქ ძევლები რო გვეყოლება, კარგი ჩვენ ვაჭვებთ ვასვით. აი ესე ბუას ვარიანტი, ყველაფერს მოულით. თქვენ გადაგვიხადეთ 9.2 მილიონი და სუ არ დაგენახებით თვალით. რეკლამაც დაგარეკლამებთ. რა პრობლემა? როცა ელექტრიკოს ფოსაწევი არ მიუვიდაო. აუ ეს ძალიან აი იქნება და ვიტორ ვიდეო ნახება. He's a lost tonight. Раз, два, три. აუ იმერა ეს ჩაუკროთ ელ ქალაქს რა იაზოა იმერა ელექტრიკოსი უნდა იყო დორემი ფა ეს არის ძიმი და არის ჭიერში რომ იყო ფოთლებს წავაქცევ არ შევეხები ისე და ფაზვა კარგია. ესე იგი ხალხო მეტი საინტერესო და გასართობი რაღაცა სამი მეტი ვერაფერი ვერ ვიპოვეთ და მიმართავ სამი მეტის კომანდას და ადმინისტრაციას ცოტა მოიხოდეთ ბიჭო აქ მიმები გველევა ხალხს და ისედაც სარსად არ ვიღებ და ბარემ თქვენთან გადავიღებთ ხო და ანდაბას რო აღარც გავწელო მივწელო და რაღაც ეგეთი რაღაცეები შემდეგი მიმების განხილვა იქნება უკვე ჩემ მიმებზე. ეს ვიდეო რო დაიდება უკვე Facebook ჯგუფი იქნება გაკეთებული და აღწერაში არის ლინკი. შემოდით ვისაც რამე მიმები მოგივათ იდეაში ჩემზე ან რავი გაბუსაბზე ზოგადად ვიცი
ჩიტები ტარში კამანდაზე, ვინც გააკეთებთ მიმებს, თუნდაც სხვა მიმი იყოს, კარგი მიმი იყოს, ჩააგდეთ, ატვირთეთ, დაგიდასტურებთ, რავი, თუ ნორმალური იყო და გამოსადეგარი, აუცილებლად დაგიდასტურებთ. ამიტომ შემდეგი მიმების განხილვა როგორც ხარით იქნება ჩვენ ჯგუფში. ტიმპლეითებზე მოდით. ხო, ტიმპლეითებზე რავი, დისკორდში შემობზანდით და ყველაფერი არის, დაიკითხეთ აქ ხალხი აკეთებს უკვე ჩემზე მიმებს, მაგრამ ჯერ არ გასაჯეროებულა. ჯგუფი რო გაკეთება, ალბათ უკვე ატვირთავენ ჯგუფებში და ესე იგი, ეს ვიდეო უნდა ავიდეს 3000 ლაიქზე რომ გამოვიდეს შემდეგი ვიდეო. მადლობა ვინც გვიყურებდით. არ დაგავიწყდეთ არხის გამოწერა 20000-ზე იქნება ჩატის სპეციალური ვიდეო. ვიდეოს დალაიქება, ინსტაგრამზე დაფოლოვება და დისკორდზე შემოსვლა ყველაფრის ლინკი რა თქმა უნდა აღწერაში იქნება. ჩვენ კი შევხვდებით მომავალ ვიდეოში, ნახვამდის. ადიოს.